სუქსურს აიხდინო ოცნება, გახდე მომღერალი და მსახიობი. ვოკალურ თეატრალური სკოლა სტუდია ლურჯაცხენები ამაში დაგეხმარება. ჩვენთან შეისწავლება სიმღერა, ცეკვა, მსახიობის ოსტატობა, მეტყველება, გიტარა, ქართული ხალხური საკრავები. ეზიარეთ ნამდვილ ხელოვნებას. მოგესალმებით ძვირფასო ტელემაყურებლებო, დღეს პარასკევია 20:00, რაც იმას ნიშნავს, რომ ერთსულუნვის ეთერშია გადაცემა თაობა ზეთი. საქართველოს საპატრიარქოს ტელევიზია ერთსულუნება 7 წლისაა. ჩვენ სარხს ამ 7 წლის მანძილზე ძალიან ბევრი დაბრკოლების გადალახვა მოუწია. ნახოთ ქეთი ქებაძის სიუჟეტი და მიმოვიხილოთ საპატრიარქოს ტელევიზია ერთსულუნების ისტორია. წლის 23 ნოემბერს უწმინდესისა და უნეტარისის ილია მეორის ლოცვა-კურთხევით საქართველოს საპატრიარქოს ტელევიზია ერთსულოვნება დაარსდა. ტელევიზია დაარსების დღიდან ცდილობს მაყურებლისთვის საინტერესო და მრავალფეროვანი გადაცემების მომზადებას. ერთსულოვნების ეთერში ერთ-ერთი ასეთი პირველი გადაცემაა სიახლენი, დღის ახალი ამბები, რომელიც რელიგიურ, კულტურულ და სოციალურ სფეროს შეეხება. საქართველოს ეკლესიის მწყემთავრის ლოცვა-კურთხევით ის ცდილობს წარმოაჩინოს ქვეყანაში მიმდინარე ყველა ის პოზიტიური მოვლენა, რომელიც საზოგადოებაზე კეთილად აისახება. ტელევიზია მუშაობა 20-მდე ადამიანით დაიწყო, დღესდღეობით კი 150-ზე მეტი თანამშრომელია. ამჟამად სამაუწყებლო ბადე დატვირთულია რელიგიური, კულტურულ საგანმანათლებლო, შემეცნებითი, სასოფლო-სამეურნეო, მუსიკალური, სპორტული, საბავშვო, საყმაწვილო და სოციალურ საკითხებზე მომზადებული გადაცემებითა და კინოკლასიკით. მაყურებლისთვის ასევე ერთ-ერთი საყვარელი სეგმენტია ქართული ფილმები. ტელეკომპანიის არქივი მდიდარია ქვეყანაში მიმდინარე თანამედროვე მუსიკალური ღონისძიებების ამსახველი ვიდეომასალით. ჩვენს ტელევიზიას ღვთისწყალობა არაერთხელ უგრძნია და ამის ერთ-ერთი მაგალითია წმინდა გაბრიელ ბერის შემწეობა, მისი წმინდა ნაწილები სამების საპატრიარქო ტაძარში გადასვენების პერიოდში. იმისათვის, რომ ქართველი ხალხი თანამოზიარე ყოფილიყო ამ დიდი მადლის, ჩვენმა ხელმძღვანელობამ გადაწყვეტილება მიიღო პირდაპირი ეთერი განეხორციელებინა სამების საპატრიარქო ტაძრიდან, რაც ტექნიკურად თითქმის წარმოუდგენელი იყო, მაგრამ ღვთისწყალობით კომპანიას ელქმეთის ტექნიკური მხარდაჭერით რამდენიმე საათში მოხერხდა ეთერის უზრუნველყოფა და თითქმის ორი კვირის განმავლობაში განუწყვეტლივ მიმდინარეობდა ტრანსლაცია. ტელევიზიაში მუშაობენ ადამიანები, რომლებიც გამოირჩევიან სახელმწიფოებრივი აზროვნებით. მათ შეიძლება ნაკლებად იცნობდნენ, თუმცა ფასდაუდებელ სამსახურს უწევენ საზოგადოებას და ჩვენს ქვეყანას. ტელეკომპანიის მიერ შექმნილი სატელევიზიო პროექტები აქტიურადაა წარმოდგენილი სოციალურ მედიაში: YouTube, Facebook, Twitter. ტელეკომპანიას აქვს საკუთარი ვებგვერდი. 2015 წლის ივლისიდან ერთსულოვნება გადასულია ციფრულ მაუწყებლობაზე. ტელევიზიის პირდაპირი ეთერის ხილვა შესაძლებელია Android-ის smartphone-ებზე და tablet-ებზე. მაუწყებლობის ფარგლებში შექმნილია 10-ზე მეტი პროექტი. ტელეკომპანია მხარს უდგას და საინფორმაციო მხარდაჭერას უწევს ყველა მნიშვნელოვან კულტურულ მოვლენებსა თუ პროექტებს, რომლებიც ჩვენი საზოგადოებისთვის სიკეთის მომტანია. დავბრუნდით ეთერში და წარმოგიდგენ ჩვენი გადაცემის მომდევნო სტუმრებს. დილის გადაცემა განთიადის ხელმძღვანელი ელისაბე დაბულაძე, გადაცემა კვირიაკეს ხელმძღვანელი თამარ ცქიტიშვილი, ასევე გადაცემა შუადღე ერთსულუნვაზე ხელმძღვანელი ცირა ცანავა და პროგრამა სიახლენის ხელმძღვანელი შორენა ბურსულაია. მოგესალმებით, პირველ რიგში მადლობა მომბრძანებისთვის. გილოცავთ ტელევიზიის იუბილეს. ელისაბედ, შენ ხარ ჩვენი ტელევიზიის, შეიძლება ითქვას, ერთ-ერთი ყველაზე სტაჟიანი თანამშრომელი. მოგვიყვები, როგორი იყო ერთსულუნება წლების წინ? პირველ რიგში მინდა მიულოცო მაყურებელსაც და ყველა თანამშრომელს ერთსულოვნების დაბადების დღე 7 წლის გავხდით. 7 წლის წინ როგორი იყო? პირველ რიგში ვიყავით ყველა უფრო ახალგაზრდა 7 წლით. გარდა ამისა ვიყავით ახალბედები, მაგრამ მიუხედავად ამისა ქონდა დიდი ენთუზიაზმი სიყვარული საქმის მიმართ და ერთსულოვნება რაც თავარია და ვფიქრობ, რომ ამ ყველაფერმა გამოიღო შედეგი და დღეს გვაქვს ჩვენ მაყურებლის სიყვარული და ნდობა. ნამდვილად. პირველ რიგში ვულოცავ ყველა ჩვენთაგანს ჩვენ დიდი ოჯახის ერთსულოვნების 7 წლის თავს. ეს მართლა არც ისე ბევრია, როგორც ძალიან თქვა და არც ისე ცოტა, მაგრამ ჩვენ ასე თუ ისე ძალიან ბევრი ბრძოლის თუ ძალიან ბევრი შინაგანი თუ გარეგანი ბრძოლის შედეგად ჩამოყალიბდით ერთ გუნდად, რომლებიც ჩვენთან არ არსებობს ჩემი გადაცემა, სხვისი გადაცემა. ჩვენ ყველა ერთსულოვნად ვაკეთებთ ყველაფერს, შენც ამ გუნდის წევრი ხარავთ და იცი ეს უკვე და მე მინდა ვთქვა, რომ გადაცემა კვირიაკე არის ერთ
გვარი კულტურულ შემეცნებითი გადაცემა, რომელიც განსხვავდება სხვებისგან იმით, რომ ჩვენ არა გვაქვს პოლიტიკა, მაგრამ გვაქვს ქვეყანაში მიმდინარე აქტუალური მოვლენები რელიგიური, კულტურული, საგანმანათლებლო კუთხით და ვცდილობთ, რომ ეს ყველაფერი ობიექტურად შევაჯამოთ. შემდეგი შეკითხვა მექნება შორენასთან. შორენა, შენ ხარ პროგრამა სიახლენის ხელმძღვანელი და ხშირ შემთხვევაში ფორს მაჟორულ სიტუაციაში გიწევთ მუშაობა. თქვენ ჯგუფის შესახებ რომ მითხრათ. მადლობა. გილოცავთ თითოეულ თქვენგანს ტელევიზიის იუბილეს, ვულოცავ მაყურებელს, მთელ ჩვენს ტელევიზიას, ბუნებრივია. რაც შეეხება ჩვენს გადაცემას, ნუ რიტმი ცოტა უფრო მაღალია ჩვენთან, ესე ვთქვათ. სხვა გადაცემებთან შედარებით. ხო, შედარებით, იმიტომ რომ ყოველდღიურია, ყოველი დღის ბოლოს გავდივარ და დამოკიდებული ვარ მიმდინარე მოვლენებზე. ეს მოვლენები არის ბუნებრივია პირველ რიგში რელიგიური, კულტურული, სოციალური, ეკონომიკური, ყველანაირ თემატიკას ვეხებით, გარდა პოლიტიკისა. ვართ აბსოლუტურად აპოლიტიკურ და სწორედ ამით განსხვავდებით სხვა დანარჩენი მსგავსი სახის პროგრამებისაგან და თამარის არ იყოს ჩვენი გადაცემები, არამარტო ჩემი თითოეული ჩვენგანის დასტურია იმისა, რომ ძალიან ბევრი საინტერესო რამე ხდება ჩვენს ქვეყანაში პოლიტიკის მიღმაც, ძალიან ბევრი საინტერესო ადამიანები არიან და ძალიან ბევრ საინტერესო საქმეს აკეთებენ და ჩვენი გუნდი ცდილობს, რომ ეს ყველაფერი გააშუქოს და ასე ვთქვათ, მოვლენების კვალდაკვალ ვმუშაობთ და მადლობა ღმერთს, რომ მეტნაკლებად ალბათ ნორმალურად გამოგვდის. ამის დასტურია ჩვენი მაყურებლის ის ძალიან დიდი სიყვარული, რომელსაც თითოეული ჩვენგანი ვგრძნობთ. ნამდვილად. ცირა, გადაცემა შუადღე ერთულუნებაზე უკვე ორი წელია რაც ეთერშია. თქვენ რამდენად გრძნობთ მაყურებლის სიყვარულს ამის შესახებ რომ მითხრათ და შემდეგ უკვე რითი განსხვავდება ერთულუნების შუადღე სხვა შუადღეებისგან? მე მინდა მიულოცო ყველას ჩვენს თანამშრომლებს, ასევე ჩვენს მაყურებელს, მიულოცო ერთულოვნების 7 წლის იუბილე. ჩვენ ეს ერთულოვნა 7 წლის განმავლობაში მოღვაწეობთ ერთად და ვემსახურებით ქართველ ხალხს და მე მინდა აღვნიშნო, რომ ჩვენი გადაცემა შუადღე მართალია ძალიან ახალგაზრდა, 2 წელი, ეს ახლა არც ისე დიდი დროა. მაგრამ 2 წლის წინ სავარაუდოდ სატელევიზიო სივრცეში შემოვიდა ესეთი ახალი პროექტი შუადღე. და ჩვენმა ტელევიზიამაც გადაწყვიტა, რომ მოდი ჩვენც გავაკეთოთ ესეთი გადაცემა და მე ვფიქრობ, რომ ჩვენ ამ პერიოდში რაღაც წარმატებას მივაღწიეთ. ეს გამოიხატება ჩვენი ტელემაყურებლის გამოხმაურებებიდანაც და ჩვენი გადაცემა ხა განსხვავდება, რა თქმა უნდა, სხვა შუადღეებისგან, იმიტომ რომ ჩვენ მაინც ძირითადად საგანმანათლებლო შემეცნებითი ვართ. ოთხივე გადაცემის ხელმძღვანელი, ანუ ასე გამოდის, რომ 7 წლის წინ იყავით აქ, მუშაობდით ერთულოვნად. საინტერესოა, როგორი სიტუაცია იყო მაშინ ჩვენს ტელევიზიაში? ვიყავით რუსთაველზე. პირველ რიგში მდებარეობა ჩვენი ოფისის იყო სხვაგან. პატარა ის ქონდა, რა ქვია, ოფისი და ძალიან ბევრი ხალხი ვიყავით. 7 წლის წინ, როდესაც პირველად გავიდა სიახლენი, პირველივე დღეს, როდესაც ფაქტობრივად გადაწყდა, რომ ერთულოვნება უნდა დაფუძნებულიყო, გავიდა სიახლენი. მაშინ, აი ეს მინდოდა რომ მეთქვა, ჩვენ ვიყავით ძალიან ცოტა ჟურნალისტი, ორი ჟურნალისტი და ცირა იყო ჩვენი ხელმძღვანელი. და ვიყავით აბსოლუტურად დაბნეულები. მიუხედავად იმისა, რომ ყველას ჰქონდა გამოცდილება, სულ სხვანაირი პასუხისმგებლობა იყო ერთულოვნების ჭერქვეშ, ესე რომ ვთქვათ, იმიტომ რომ ეს იყო ძალიან დიდი პასუხისმგებლობა და იყო ძალიან დიდი ქაოსი, იმიტომ რომ ჯერ ერთი არ ვიცნობდით ერთმანეთს და რაღაცნაირად ძალიან დავიბენით. და იყო ისეც, რომ გადაიდო კიდეც გადაცემა, გახსოვს? ცირა იყო, დაიგვიანა გადაცემა, ეს მაშინ, როდესაც უწმინდესი ელოდებოდა გადაცემის გასვლას და მეუფე პეტრეც მასთან ერთად და ეს იყო გვეგონა, რომ მისა გაგვისკდებოდა, იმიტომ რომ ეს იყო ძალიან, აი იყო ეს აქ ტექნიკური პრობლემაც, იყო ისიც, რომ ერთმანეთთან ინფორმაციული ცდომაც არ ქონდა, საბოლოოდ გავიდა, თუმცა არც ისე ცუდად და ამის შემდეგ მართალი გითხრათ, მე დღესაც ვიტყვი და გავიმეორებ, რომ ჩვენი ძველი ჯგუფი და გუნდი, რომელსაც სიახლენი ერქვა, დღემდე გაშლილია თითქმის ყველა გადაცემაში და ისეთ პროფესიონალებად ჩამოყალიბდით, რომ მე მგონი არ ვარ ცხვენთან ტელევიზიას და ესე იგი სიახლენთან ყველას ჰქონდათ, ხო? ყველას ჰქონდა. ეს გარდა
Elizabeth's card. Rachel Hebarogorivich, which we did list in Mesha, one word, the Chkoops, Siachlenis, Shamok Medabit Chkoops, Tahob Sami to Shamit Haberwal. She, the newest journalist, Ratpound, and Stagiorivich, how done, a journalist, the Sikora, but a received Sashi, well, Amdenia Damian Shakrabil, Italian, newest rhythmi, I rasach and force major Zahi, machine, Ragata, Bevred Shame Schnell, Dias Albatimitor, Lagdebo, Dias Holoferida, Nuiko. Ძალიან ახლო ურთიერთობა მახსენდება რა გადაცემებიც რაღაც მეორე კვირია გადაცემა კვირია კეცი ქვე იყო ჩვენ ერთ დიდ დარბაზში ვიყავით ესე ვთქვა და ნუ ძალიან ბევრი სახალისო ამბებიც გვაკავშირებს ყველა გაიხსენო ერთი ეპიზოდი ესეც სახალისო იცი რა ესე კონკრეტულად ვერ ვიხსენე მაგრამ უბრალოდ აი მიიმტო მინდოდა მეთქვა რომ აი მართლა ძალიან მაგარი ჯგუფი ვიყავით თავიდანვე და ეს ადამიანები მხედეთ იმისა რომ გავნაწილდით რაღაც სხვადასხვა თქვა თამარი არის კვირიაკეში ცირა შუადღეში და სხვები კიდე ზოგი არის ისევ ჩვენ თან და ზოგი აღარ, მაგრამ აი ყველა ადამიანს ძალიან მინდა მოვეფერო და მოვესიყვარულო, იმიტომ რომ ძალიან კარგი ჯგუფი იყო და ეს ტრადიცია დღემდე ჩვენ უკვე შემდეგ ჩამოყალიბებულები ვცდილობთ რომ გავაგრძელოთ ეს ტრადიცია. ბუთან, ცირა ხوار დაამატებ. მე მინდა დავამატო და რა ვიცი, დავამატე, იმიტომ რომ სიახლენი დაიბადა ჩემს თვალწინ, ანუ რაღაცა ის შეიძლება გამოვიდეს რომ აი ჩვენს ხელში დაიბადა სიახლენი და ეს იყო პირველი გადაცემა მართლაც რომელიც ერთულოვნების ეთერში მართალია პირველი დღე იყო ხარვეზით და რაღაც შეფერხებით ხოლო მეორე დღიდან ანუ ჩეულებ იმ დღიდან სიახლენს არ გაუწყვეტია მუშაობა ჩეულებრივად ყოველი პირველი გადაცემა 7 საათზე იწება და აი მინდა ვთქვა რომ ის ჟურნალისტები ვინც პირველივე დღიდან იყვნენ შემოკრებილი ჩვენთან ტელევიზიაში დღემდე რა თქმა უნდა გადავიდნენ სხვა გადაცემებში, მაგრამ ესენი რაღაცნაირად აი ყველამ გამოავლინა თავისი დამოკიდებულება ჩვენ ტელევიზია, ერთსულოვანი დამოკიდება, ერთგული დამოკიდებულება. შრომის მოყვარულები რომ უყურებდი მათ მუშაობას, ესე ფუსფუსებდნენ, აი ყველა ესე მეგონა რომ ჩემი შვილები იყვნენ და იმ დიდ ოთახში სადაც ვიჯექით, აი ყველა გადაცემა რომ ერთად ვიყავით. რაღაც ისე გადაძახილ გადმოძახილები იყო ერთმანეთში და ჩქარა 10 წუთი დარჩა, ჩქარა 3 წუთი დარჩა. ეს არის რაღაცა ტელევიზიას მოძდევს ეს. მე გადის რაღაცა წლები, აი მეც რომ მუშაობდა ვიყავი, იქრო ვიყავი სიახლეში, მე რაღაცნაირად ეს ნიუსური, აი ნიუსური ამბავი გენატრება ყოველთვის, აი ეს რჩება და ეხა როცა იწყება ხოლმე შვადღე და სანამ გადაცემა დაიწყება, მანამდე რაღაც ერთი წუთი აი ეს რაღაცა სხვა არის, ადრენალინს ეძახიან, ჟურნალისტური ადრენალინი რაღაცნაირად. აი ეს არის და ის ბავშვები, ვინც მუშაობდნენ ჩვენთან, ზოგი წავიდა, რა თქმა უნდა, სხვა ტელევიზიაში აგრძელებს მუშაობას და მე მინდა რომ ყველას წარმატება უსურვო და ყველას ახსოვს ის ჩვენი პირველი დასაწყისი პირველი ნაბიჯები ჩვენს ტელევიზიაში. წარმატები მინდა გისურვოთ თქვენ, თქვენს გადაცემებს და მთლიანად ჩვენს ტელევიზიას. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა მობრძანებისთვის. საინტერესოა, რა სპეციფიკით უწევთ ჩვენს თანამშრომლებს მუშაობა და როგორია გადაცემების შიდა სამზარეულო? ნია პატაშორის სიუჟეტს შემოგთავაზებთ. შვიდი წელი ეს ის დროა, რომლის განმავლობაშიც საპატრიარქოს ტელევიზია ერთულოვნებამ თავისი ეთერი უამრავ საინტერესო გადაცემას დაუთმოდა მაყურებლის ნდობა და ერთგულება დამსახურებულად მოიპოვა. არხის მრავალ საინტერესო გადაცემათა შორის არის დილის გადაცემა განთიადი. ორშაბათიდან პარასკევის ჩათვლით ერთულოვნების ეთერს სწორედ ეს გადაცემა ხსნის. მაყურებლებისთვის საყვარელ და არხის ერთ-ერთ ყველაზე რეიტინგულ გადაცემაზე შემოქმედებითი ჯგუფი მთელი კვირის მანძილზე მუშაობს. ჩვენ იწყებთ გადაცემაზე მუშაობას. ჩვენ რუის ნახევარზე უკვე აქ ვართ, 10-12 ადამიანი მუშაობს დილის ეთერზე. გარკვეული ჯგუფი რჩება და აგრძელებს მუშაობას. მე პირადად მიწევს ჟურნალისტების კოორდინაცია, ტექნიკურ პროდიუსერთან შეთანხმება დროის და მათი გადაღებებზე გაშვება. დია, ბატონო ზურაბია. გელოდებით 10 წუთში ეთერში ხართ უკვე დია. და რა ხდება, როგორ მიდის სამზადისი დილის ეთერისთვის? სტუმარი აგვიანებს, ღელავს ამაზე, რა თქმა უნდა, ჩვენი რეჟისორი ბატონი ნუგზარი, ხშირად ხდება ასეთი შემთხვევები, მაგრამ უმკლავდებით. პირველად ჩვენი გადაცემა 7 წლის წინ გავიდა ეთერში, მახსოვს სოფოკუჭა ამ გახსნა პირველი ეთერი და მეორე დღეს, ანუ 20 იანვარს რიცხვიც კი მახსოვს, მე ვიჯექი ეთერში და როგორ არ მემახსოვრება, იმიტომ რომ მეგონა ყველა ხედავდა, ვინც ამ დროს გადაცემას უყურებდა, თუ როგორ
Petkauda ჩემი გული, აი ასეთი განცდა მქონდა, რომ ხედავდნენ პიჯაკის საყელო როგორ ქანდავდა მღელვარებისგან. მე განთიადის ახალბედა წევრი ვარ, თითქმის ერთი წელია რაც აქ მუშაობ და დილის გადაცემისთვის ყოველთვის ვცდილობ ხოლმე რომ მომზადო ენერგიული პოზიტიური სიუჟეტები იმისათვის რომ ჩვენმა ერთგულმა მაყურებელმა თავისი დღე დაიწყოს ხალისიანად და სასიამოვნოდ. თითოეულ სიუჟეტში აი მართლა სულს და გულს ვდებ ხოლმე, იმიტომ რომ ღამებით არ მძინავს, ხო საღამოებითაც ვფიქრობ ხოლმე თქვა რა მუსიკა უნდა დავადო, როგორ იქნება დაახლოებით ტექსტი და ნუ აი ძალიან დიდ ძალისხმევას მოიცავს, მოითხოვს თითოეული სიუჟეტი. ანუ ერთი შეხედვით ყველაფერი ძალიან მარტივი ჩანს ეკრანებიდან, მაგრამ რეალურად ჟურნალისტობა ძალიან რთულია და იმისათვის რომ გამოგივიდეს კარგი სიუჟეტი, მართლა ბევრი უნდა ეცადო და ბევრი უნდა იშრომო საკუთარ თავზე. გადაცემა განთიადი პირველად ეთერში გავიდა 2009 წლის 19 იანვარს. ეს იყო პირველი გადაცემა, გახსნა ასე ვთქვათ გადაცემის. და ძალიან დიდი პასუხისმგებლობა დამეკისრა მე, ვინაიდან სწორედ პირველი გადაცემა წავიყვანე მე. არ დამავიწყდება, როდესაც დასრულდა პირველი ეთერი საეთეროში, რა ხდებოდა. პირდაპირ ხედავდი, როგორი სიხარული იყო, რამხელა ემოცია იყო და როგორი განცდა იყო თითოეულ ჩვენგანში. დიდი ტაშით, ხურვალე შეძახილებით, მილოცვით, აი ძალიან ძალიან დასამახსოვრებელი დღე იყო ეს ჩემთვის. ახლობით უკვე ერთი წელია ვმუშაობ განთიადში, ძირითადად ჩემი თემები ეხება კულტურას და სოციალურ თემებს. ამჟამად მაგალითად დღეს ვაკეთებდი სიუჟეტს ლადო ათანელის პრემიასთან დაკავშირებით. სიახლენი ეს ის გადაცემაა, რომელიც მაუწყებლობის გასვლის დღიდან პირდაპირ ეთერშია. ისევე როგორც არხი გადაცემა, სიახლენიც აპოლიტიკურია, რელიგიური, სოციალური და კულტურული სიახლეები. ეს ის თემებია, რომელსაც მაყურებელი ყოველდღიურად ამ პროგრამის მეშვეობით ეცნობა. სიახლეში მუშაობ დაახლოებით 4 წელია უკვე, მაგრამ მაინც ყოველი დღე აქ მოსვლის არის ჩემთვის რაღაცა სიახლის, სწავლის, იმიტომ რომ ყოველთვის ახალ და საინტერესო რაღაცებზე გვიწევს ყოველდღიურად მუშაობა. აქ მუშაობა ჩემთვის არასდროს არ იქნება მოსაბეზრებელი, იმიტომ რომ არის ძალიან საინტერესო და მრავალფეროვანი. ყოველი დღე არის ექსტრემალური მუშაობა სიახლენში, იკეთება 10 ნიუსიდან ზემოთ კიდე. მონტაჟზე რაც შეიძლება თქვა, დიდი არაფერი არ არის, უბრალოდ უნდა დაკვირვება მონტაჟის პროცედურას. ერთადერთი არის სიახლენში სისწრაფე არის ყველაზე მნიშვნელოვანი. სწრაფად უნდა მონტაჟი, ანუ 7 საათიანი გამოშვება ყოფ პირველი და ყოფილა დღე, როდესაც 7 დაახლოებით რამდენიმე წუთი აკლია და ჩვენ ამ დროს ძალიან დიდ ამბებში ვართ, რომ 7 საათზე აუცილებლად უნდა გავიდეს ნიუსი და ყველაფერი სისწრაფესთან არის ერთი სიტყვით დაკავშირებული ეს რა. საინტერესო და მრავალფეროვან თემებს თავაზობს მაყურებელს არხის შედარებით ახალბედა გადაცემა შუა დღე ერთსულოვნებაზე. გადაცემა დატვირთულია ბევრი საინტერესო რუბრიკით. აღსანიშნავია ისიც, რომ ეს გადაცემა ბევრი ახალი წამოწყების, ახალი იდეის პოპულარიზატორია. რა შემიძლია ვთქვა თვითონ გადაცემაზე? გადაცემა აქვს მრავალი რუბრიკა, ეს რუბრიკები დროის განმავლობაში იცვლება, ემატება, აკლდება, ეს ყველაფერი მაყურებლის მოთხოვნაზეა გათვლილი. არის რუბრიკა შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთათვის, რომელიც ერთ-ერთი პირველი იყო, მე მგონი, ჩვენი გადაცემა და ჩვენი ტელევიზია, რომელმაც ეს რუბრიკა დაიწყო სატელევიზიო სივრცეში. თამამად შემიძლია ვთქვათ, რომ ნამდვილად პირველები ვიყავით. ჩვენ აუცილებლად სულ განახლებად რეჟიმში ვართ. 7 წელია უკვე რაც მუშაობ ტელევიზიაში, თავიდან დავიწყეთ საინფორმაციო პროგრამა სიახლენით და მინდა ვთქვა, რომ დღემდე მუშაობ საინფორმაციო პროგრამაში და მუშაობ ახალ ამბებზე. უკვე მესამე წელია რაც მუშაობ ასევე ამ ყოველფერთან ერთად გადაცემა შუა დღე ერთულოვნებაზე. ყოველდღიურად ორშაბათიდან პარასკევის ჩათვლით ვართ პირდაპირ ეთერში. თქვენი კითხვა, ანუ შედარება, რომელი უფრო საინტერესოა, მე ვფიქრობ, რომ ორივეს რაღაც თავისი გამორჩეული ხიბლი აქვს, იმიტომ რომ საინფორმაციო ფორმატზე მუშაობა ჟურნალისტისთვის, რომ იყო ფორმაში, ეს არის ყველაზე კარგი რამ, იმიტომ რომ 4-5 წელი მაინც უნდა იმუშაო ჟურნალისტმა საინფორმაციოში, რომ შედგე ჟურნალისტად. ეს არის ძალიან დიდი გამოცდილება, ძალიან სწრაფად უნდა გააკეთო ბევრი რამ და ძალიან ბევრი რამის საშუალებას გაძლევს და ბევრ რაღაცას სწავლობდა. ნუ რაც შეეხება პირდაპირ ეთერს, კიდე უფრო რაღაც ხვახიბული აქვს, იმიტომ რომ
Old speaker of Holme, Ragata, Mohte, Badamas, Rashetsuli. Amitom, a Saris truly improvised, Beuri Ragazi, Sakit Hiro Massats, quite sujet is Momsa de Bissasberga, Catepro, Akarupro, Tavisu Palitz, Tau Prussians, who do Litsimitom, a Saris, it'll be up a dear terrier. Ravals Lian Macamots Dilabam, Gunduri Mushaubi, Specificam, the Tito Uli Journalist is Professionalism, Arxem Ravali Sainter Socada Tema Shekna, Arxis Bade Mudmiva Dahulteba, Razma Urebel Sadaguns, Modunebis Sashualebas Aratslevs. Დაბრუნდით ეთერში და წარმოგიდგენთ ჩვენი ტელევიზიის საქართველოს საპატრიარქოს ტელევიზია ერთულოვნების საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის უფროს თამარ არჩოძეს. Მოგესალმებით თამარ, მადლობა რომ მოხვედით ჩვენთან. Თამარ, როგორც გადაცემის დასაწყისში აღნიშნე, ტელევიზიას მოუწია ძალიან ბევრი ბარიერის გადალახვა. Ამის შესახებ რომ ესაუბრო, რისი გადალახვა მოგვიწია ჩვენ და როგორ მოვედით აქამდე? Პირველ რიგში მე ხა ვუსმედი ჩვენს თანამშრომლებს, რომლებიც ყვებოდნენ ძალიან საინტერესო ამ 7 წლის განმავლობაში ტელევიზიის ცხოვრებას და გამახსენდა, როდესაც ჩაშამ წერტით 6 წლის საიუბილეო გადაცემას, იქ ჩვენმა ჟურნალისტმა ანა პაპასკირმა თქვა, რომ ჩვენ უკვე 6 წლის ვართო და უკვე სკოლაში მივალთო და ეს ეტაპი მე 7 წელი რაღაცნაირად მართლა საეტაპო იყო, იმიტომ რომ 6 წლის განმავლობაში ყველაზე დიდი პრობლემა, რაც ჩვენ გვქონდა, ეს იყო ტექნიკური პრობლემა. Იმიტომ რომ ჩვენი ხელმძღვანელობა მაქსიმუმს აკეთებდა იმისათვის, რომ მაუწყებლობის სრული დაფარვა გვქონოდა. Მაგრამ აი წელს, სწორედ მე-7 წელში, ასე ვთქვათ, ჩვენმა თითოეულმა ტელემაყურებელმა უკვე თავის საკუთარ სახლში იგრძნო ის სიხარული, რაც თითოეულმა ჩვენთაგანმა გავიცანით, ჩვენ გადავედით ციფრულ მაუწყებლობაზე, რაც იმას ნიშნავს, რომ უკვე სრული დაფარვა გვაქვს საქართველოში, ვართ ასევე გვაქვს სატელიტური მაუწყებლობა, რისი საშუალებითაც ჩვენ გვიყურებენ საზღვარგარეთ და ძალიან ცოცხალი ურთიერთობა გვაქვს ჩვენს ტელემაყურებლებთან, იმიტომ რომ ისინი ხშირად რეკავენ და გვეუბნებიან ხოლმე, რომ თქვენ არ იცით რა მხელა მნიშვნელობა აქვს ჩვენთვის ერთულოვნებას, იმიტომ რომ როდესაც ჩვენ ამარხს უყურებთ, თავი საქართველოში გვგონია და ეს ჩვენთვის სასიხარულოცა და უფრო მეტად საპასუხისმგებლოა. Პირველ რიგში მიხარია, რომ საპატრიარქოს არქი არსებობს, მივესალმები. Ვიესალმე მის განვითარებას და უყურებ ხოლმე თაობა ზეც. Არის ძალიან კარგი ახალგაზრდული გადაცემა, რაც მე პირადად ძალიან სიამოვნებს და ხშირად უყურებ ხოლმე ამ გადაცემას. Გისურვებით, რომ კიდევ ბევრი 7 წელი გაგეტარებინოთ ტელესივრცეში. Არც აქვს 7 წლის იუბილე და რას უსურვებთ? Უსურვებ უფრო მეტ განვითარებას, უფრო მეტ აქტიურობას, უფრო მეტ პოპულარიზაციას და რა ყველაფერს გარს. ყველაზე ხშირად უყურებ ერთულოვნების სალონს და ძალიან ხშირად უყურებ და კიდევ უფრო თქვენი პირდაპირ ეთერები ძალიან. და როცა დრო მოგიყურებ სულ. ზოგჯერ კი. Რომელი გადაცემები მოგწამთ ყველაზე მეტად? ეს ანდრონიკაშვილის გადაცემები მოაწესებს. Дел საინტერესო გადაცემას რა თქმა უნდა. საპატრიარქოს არ თუ უყურებ? კი, უყურებ. Რომელი გადაცემები მოგწამთ ყველაზე მეტად? ყველა გადაცემა. Ყველაზე მეტად საპატრიარქოს უყურებთ ბავშვით ჩვენ. 7 წლის იუბილესთან დაკავშირებით რას უსურვებთ? წინსვლა წარმატებას და ღმერთმა ყველაფერში ხელი მოუმართოთ. ყველა მართალ ადამიანს. Რომელი გადაცემები მოგწამთ ყველაზე მეტად? ყველაზე მეტად რო ახალგაზრდებს იბარებენ, სტუდენტებს და მართლმადიდებლობაზე კარგი გადაცემებია. Да мосцон там ახალგაზრდებს ასეთი გადაცემები და ძალიან გამივესალმები ასეთი გადაცემები. წინსვლას და კაი გადაცემების ჩვენებას ჩვენი ახალგაზრდების სასარგებლოდ. Წარმოგიდგენთ, ეს არქია, რომელიც რაღაცა სულიერებასთან კავშირშია და რაღაც წარმატებას წინსვლას. კი, უყურებ როგორ. Რომელ გადაცემებს უყურებ ყველაზე? Არა, ახლა ყველაზე ხშირად ვერ გეტყვი, მაგრამ როგორც გადავთავდა საპატრიარქოს, შევჩერდები იქ და ყოფილიყო საუკუნეების საპატრიარქო საქრისტიანო. აი ეს მეტი სხვა რა უნდა უსურვო? 7 წლის იუბილე აქვს არც და რას უსურვებთ? უსურვებ წარმატებებს და წარმატებებს. აი ხშირად უყურებ ხოლმე და არის რამდენიმე გადაცემა, რომელიც მომწონს. ღია აუდიტორია, თაობა ზეტი და სხვადასხვა რამოდენიმეა.
საქართველოში ჟურნალისტიკაში დარგობრივი ჟურნალისტიკა არ არის განვითარებული. ამასთან აი სასულიერო თემებზე მომუშავე ჟურნალისტები პრაქტიკულად არ იყვნენ და ეს იყო პრაქტიკულად ახალი სიტყვა ჟურნალისტიკაში და ამას სივრცეში ზოგადად იმიტომ რომ არ არსებობდა. დიახ, მედია სივრცეში ამ მიმართულებით არ არსებობდა და მერწმუნეთ ეს ძალიან რთული იყო. მე მახსენდება, როდესაც ჩვენ პირველი ეთერი, პირდაპირი ეთერი იყო 2008 წლის 23 ნოემბერს გიორგობის დღესასწაულზე და ამის შემდეგ ჩვენ მის მოწმინდესობა მიგვიღო დაკლოცა თანამშრომლები და მაშინ გვითხრა, რომ იცით, თქვენ უნდა იმუშაოთ ძალიან კარგად და გახსოვდეთ, რომ და ჩათვალეთ, რომ დადიხართ ყოველდღე დანის პირზეო. ისეთი სიფრთხილით უნდა მოეკიდეთ და მართლაც ისიც უნდა აღვნიშნოთ, რომ არა მისი უწმიდესობის ზრუნვა, ლოცვა, კურთხევა, რომ არა ჩვენი ხელმძღვანელის მიტროპოლიტი პეტრეს მე ვიტყოდი თავდადებული შრომა, რაც თითოეული ჩვენთაგანისთვის არის სამაგალითო და რომ არა ჩვენი თანამშრომლების სიყვარული და ერთსულოვნება ჩვენ დღეს ისეთები როგორიც ვართ ვერ ვიქნებოდით და ყველაზე ძალიან რაც მიხარია თითოეულ ჩვენთაგანს აქვს სურვილი რომ განვითარდეს და გვაქვს შესაძლებლობა ამის, იმიტომ რომ ჩვენი ხელმძღვანელობა ორიენტირებულია იმაზე, რომ თითოეული ჩვენთაგანი იყოს პროგრესული თავის საქმიანობაში და ყოველთვის ხელს ვუწყობთ ჩვენს თანამშრომლებს, რომ მუდმივად მოხდეს განვითარება ჩვენ სახლზე. დიდი მადლობა თამარ მობრძანებისთვის კიდევ ერთხელ. მე ჩვენ სახლს უნდა უსურვო და პრინციპში გამოდის, რომ ჩვენ თავს უსურვებთ ამას, რომ ტექნიკურად უფრო უკეთეს მდგომარეობაში ვიყოთ და ტელევიზიისთვის რაც მნიშვნელოვანია, რომ უფრო მაღალი რეიტინგი ქონდეს. და ასევე მე მინდა მადლობა გადაუხადო ჩვენს ტელემაყურებლებს იმ სითბოსთვის და სიყვარულისთვის და იმ ყოველდღიური ურთიერთობისთვის, რასაც ისინი ამშხავნებენ ჩვენს მიმართ. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ. ჩვენი გადაცემის სტუმარი იყო საქართველოს საპატრიარქოს ტელევიზია ერთსულონების საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის უფროსი თამარ არჩეცე. ოპერატორები ესენი არიან ადამიანები, ვინც დაუღალავად შრომობენ, რომ გადაიღონ კარგი კადრი და შემდეგ შემოგთავაზონ თქვენ. ხშირად ისინი არიან დაჩაგრულები, ვინაიდან არ ჩანან ეკრანზე. ამჯერად ნია პატაშური შეეცადა, რომ ისინი კამერის ობიექტივში მოექცია, ვნახოთ თუ რა გამოვიდა მას. ტელევიზიას და ტელევიზიაში მუშაობას პროფესიონალური აზარტი აქვს. ადამიანები, ვინც აქ მუშაობენ, თავისი საქმის მიმართ პროფესიულ სიყვარულს იჩენენ. იმისთვის, რომ ჟურნალისტმა ამბავი თუ მოვლენა საზოგადოებამდე საინტერესოდ მიიტანოს, ოპერატორის პროფესიონალიზმი სჭირდება. ოპერატორის როლი ისეთივე მნიშვნელოვანია, როდესაც გადაღებაზე მიდიხარ რაღაცა თემის მოსამზადებლად, როგორც ჟურნალისტის, ასეც არის ეკრანზე, როდესაც სიუჟეტი გადის დასაწყისში ავტორებს შეწერება, როგორც ჟურნალისტის, ისე ოპერატორის სახელი და გვარი და თანაბრად მნიშვნელოვანია, ვფიქრობ და ოპერატორის თვალს აქვს კიდევ ძალიან მნიშვნელოვანი როლი, რადგანაც აი ჩვენ შეიძლება ჟურნალისტებმა ის ვერ დავინახოთ, რასაც პროფესიონალი ოპერატორი დაინახავს. საინტერესო პროფესიაა ზოგადად. რაღაცა თავისი ხალხური ღირებულებებიც აქვს. გიწევს როგორც ფიზიკური, ასევე გონებრივი შრომა, თან ყველაზე მნიშვნელოვანი ალბათ ისაა, რომ საკუთარ თავს ამ სფეროში ადვილად და მალე ვერ ამოწურავ. რო ვიწევ სხვადასხვა ადამიანებთან სხვადასხვა სიტუაციაში შეხვედრა და სხვადასხვა რაღაცების გადაღება და კეთება. ოპერატორი ეს ის ადამიანია, რომელიც უზრუნველყოფს მაყურებელმა თვალით აღიქვას ის, რაც ესმის. საჭირო კადრების გადაღებას მახვილი მზერა, სწრაფი აზროვნება და სიტუაციის სწორად აღქმის შესაძლებლობა ესაჭიროება. ასეთი უნარების მქონე ოპერატორთან მუშაობა კი ნებისმიერი ჟურნალისტისთვის დიდი კომფორტია. ამ პროფესიაში მნიშვნელოვანია, ერთ-ერთი მნიშვნელოვანია განწყობა, იმიტომ რომ განწყობის მიხედვით გამოგდის ნამუშევარი, ან უფრო კარგი, ან უფრო ცუდი. ობიექტივის უკან დგომი ადამიანები იშვიათად ხვდებიან კამერის წინ, თუმცა ყველა ჟურნალისტმა იცის, რომ კარგი ოპერატორის გარეშე სასურველი შედეგი არ მიიღწევა. ოპერატორი არის ის ადამიანი, ვისი თვალით დანახული კადრიც ამ პერსონაჟიც უნდა დაინახოს მერე უამრავმა ადამიანმა და
საკმაოდ რთულია, იმიტომ რომ რასაც ჩვენ ხედავ და როგორ ჩვენ ხედავ, ის უნდა მივიდეს ყველასთან ახლოს. ჩვენი გადაცემა მივახლოვდა ძვირფას ტელემაყურებლებო დასასრულს და წარმოგიდგენთ რუბრიკა ვიქტორინას, გაგაცნობთ დღევანდელ შეკითხვას, რომელიც ასეთი გახლავთ. როდის გავიდა საქართველოს საპატრიარქოს ტელევიზია ერთსულოვნება პირველად პირდაპირ ეთერში? გავიმეორებ შეკითხვას, როდის გავიდა საქართველოს საპატრიარქოს ტელევიზია ერთსულოვნება პირველად პირდაპირ ეთერში? თუ გაქვთ სწორი პასუხი, დააფიქსირეთ ჩვენი Facebook-ის გვერდზე კომენტარებში და გადმოგეცემათ რუსთაველის თეატრის მიერ დაწესებული ორი ბილეთი. დღევანდელი გადაცემა კი ამით დასრულებულია, გემშვიდობებით მომავალ პარასკევამდე. საიხდინო ოცნება, გახდე მომღერალი და მსახიობი. ვოკალურ თეატრალური სკოლა სტუდია ლურჯაცხენები ამაში დაგეხმარება. ჩვენთან შეისწავლება სიმღერა, ცეკვა, მსახიობის ოსტატობა, მეტყველება, გიტარა, ქართული ხალხური საკრავები. ეზიარეთ ნამდვილ ხელოვნებას.